რუსთავში ქალაქის რამდენიმე უბანში ტროტუარების რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ურბანულად ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ქუჩაზე, შარტავას გამზირზე, ტროტუარების განახლება 3000 კილომეტრ კვადრატ ფართობზე მოხდება. პროექტის ფარგლებში გამზირის ორივე მხარეს მოეწყობა ველობილიკები, გარეგანათება, ახალი მწვანე სივრცეები და დასასვენებელი ზონები. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. რუსთავში განსაკუთრებული პროექტები ხორციელდება ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტია ცენტრალურ ქუჩაზე ბულვარის მოწყობა, სადაც სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. ეს პროექტი მოაწესრიგებს საფეხმავლო ნაწილს, ასევე გაჩნდება ახალი მწვანე სივრცეები ძალიან დატვირთულია ურბანულად, მაღალი განაშენიანება, ძალიან ბევრი ადამიანი გადაადგილდება ყოველ დღე და რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრიორიტეტი იყო ამ მონაკვეთის მოწესრიგება. სამუშაოები ხორციელდება შარტავას გამზირზე. პროექტის ფარგლებში გზის ორივე მხარეს მოეწყობა ტროტუარები, ველობილიკები, დასასვენებელი სკამები, გარე განათება და მწვანე სივრცეები. სამუშაოების დასრულების შემდეგ რუსთავს კიდევ ერთი განახლებული და მოწესრიგებული სივრცე შეემატება.